საქართველოში აგრარული სექტორი ბევრი გამოწვევის წინაშე დგას და არსებულ პრობლემებს შორის კვალიფიციური კადრების დეფიციტი, ფინანსებზე დაბალი ხელმისაწვდომობა და დაბალი მწარმოებლურობა. Soplis მეურნეობის მიმართულებით, სხვადასხვა კომპანიების დამფუძნებლების თქმით, ფერმერს არ აქვს ცოდნა თუ როგორ აწარმოოს მეტი, რაც თავისთავად მწარმოებლურობის ზრდის პროცესს აფერხებს. Ეს პრობლემა განსაკუთრებით მრავალწლოვანი კულტურების განვითარებაში გვხვდება. Მის მოსაგვარებლად კი საჭიროა ისეთი ცოდნის მიღება, რაც თანამედროვე აგრონომიულ გამოწვევებს, ასევე ახალი ტექნოლოგიების სწორად ფლობას უპასუხებს. Მთავარი გამოწვევა ბუნებრივია არის ცოდნა, იმიტომ რომ მრავალწლიანი კულტურები არ არის რაღაცა სტატიკური ბიზნესი, ყოველ დეკადაში, 10 წლეულში, 5 წლეულში სულ იცვლება თვითონ კულტურების ჯიშები, მოვლის წესი, ბაღის განვითარების, ბაღის დანერგვის წესები აბსოლუტურად სულ სხვა იყო 30 წლის წინ, დღეს სულ სხვა სიტუაციაა. ზოგადად გამოსავალი პირველ რიგში რა თქმა უნდა არის ის, რომ უნდა იყოს ადამიანების ჯგუფი, რომელიც მეტად არის საქმეში ჩახედული და ის არის დაკავებული ამ საქმიანობით. Așa, anu, თქვა შეიძლება შენ კონდეს საშუალება და სურვილი რომ გაქვს რაღაც მიწა კიდევ რაღაც გააშენო, მაგრამ არ გქ ამის გამოცდილება. Ამიტომ ჯობია რომ რაღაც 100, 200 და რაღაც 300 ჰექტარზე რაღაცის დაწყებას, ჯობია რომ ეს იყოს რაღაც მცირე და აგრო გამოცდილება, ნახო კადრებში სადგიჭი, სად არის შენი ძლიერი მხარე, სად არის სუსტი მხარე და ამის შემდეგ გააკეთო ინვესტირება. Კიდევ ერთ გამოწვევად საექსპორტო ბაზრების ახლდება. Აქ პირველი პრობლემა ბაზრების დივერსიფიკაციაა, ხოლო მეორე გამოწვევა პროდუქციის კრიტიკული მასის შექმნა, რათა კომპანიებმა ექსპორტი მარტივად უზრუნველყონ. ბაზრების დივერსიფიკაცია არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ამ კუთხით, იმიტომ რომ ძირითადად მაინც რუსეთის და რამდენიმე მეზობელ ქვეყანაზე ვართ დამოკიდებული ამ მიმართულებით. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ბაზრების დივერსიფიკაცია, იმ სტანდარტების დაკმაყოფილება, რომელიც აუცილებელია, რომ თუნდაც იგივე კალფის ქვეყნებში გავიდეთ და რა თქმა უნდა მიზანი, რომ ევროკავშირის ქვეყნებშიც გავიტანოთ გარკვეული რაოდენობის პროდუქცია. ექსპორტზე გასვლა ნიშნავს იმას, რომ უნდა ქონდეს იმ რაოდენობის პროდუქცია, ერთგვაროვანი, დახარისხებული, სწორად მიტანილი, დახლამდე, რომელსაც მოითხოვს უკვე მაღალი კლასის მომხმარებელი. Მოცვის კულტურას რაც შეეხება, ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი გამოწვევა მაინც საექსპორტო ბაზრების მოძიება არის, რადგან თვითონ კულტურა არის მალფუჭებადი და ნაყოფის ტრანსპორტირების დროს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები არის გასათვალისწინებელი. შესაბამისად, ამ კუთხით სამუშაო არის როგორც ცოდნის გაღრმავების მიმართულებით, ასევე უშუალოდ ამ პროცესში ჩართული მხარეებთან მუშაობის მიმართულებით. Გამოწვევებზე საუბრობენ კომპანიები, რომლებიც ფერმერებს აგრონომიულ მომსახურებას უწევენ და ტექნიკას აწვდიან. მათი თქმით, ხშირად ფერმის მოწყობისთვის არასწორად დაგეგმილი პროექტები ბაზარზე უნდობლობას იწვევს, რაც რთულად დასაძლევია. Ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს წლის განმავლობაში და სამწუხაროდ, რასაც უყურებთ, კვალიფიკაციის პრობლემა არის ამ შემთხვევაში მიმწოდებლების. Როგორც მიმწოდებლების, ასევე უნდობლობა გაჩნდა ნელ-ნელა, რომ ძალიან ბევრი არასწორად დაგეგმილი პროექტი შესრულდა, რის გულისთვისაც დარგი მერე იღებს დარტყმას და განვითარებას ვეღარ აღწევს. საქართველოში წამყვან საინვესტიციო ბანკ გალთენ დაგარტის ბოლო 2022 წლის კვლევის მიხედვით, ფერმერების პროდუქტიულობის გასაზრდელად აუცილებელია ნაკვეთებისა და ფერმების კონსოლიდაცია. მცირე ზომის ფერმერებისთვის რთულია რეგიონის ქვეყნებში სხვა მწარმოებლებთან კონკურენცია. ასევე მცირე ზომის ფერმერებს სჭირდება დამატებითი მხარდაჭერა სამაცივრო მეურნეობების ღირებულებათა ჯაჭვებისა და საექსპორტო ბაზრების გამოყენების კუთხით.